ისეთ სექტორში, როგორიც სოფლის მეურნეობა. სასოფლო სამეურნეო კულტურების სწორად მოვლა და გაზრდა. უმნიშვნელოვანესი ფაქტორია მათი სწორი განვითარებისა და ევოლუციისთვის. 1978 წლიდან სწორედ რომ ეს არის კომპანია კოდი აგროს არსებობის მთავარი მიზანი. ჩვენ შევიმუშავეთ ახალი ბიოსტიმულატორი მოლეკულები, რათა ხელი შევუწყოთ მოსავლის პროდუქტიულობის გაზრდას. ჩვენი მიზანია მაქსიმალურად გავზარდოთ მოსავლის რაოდენობა, მცენარის ფიზიოლოგიაზე დაფუძნებული კვების ტექნიკით. ამით თავიდან ავიცილებთ სასუქებისა და აგროქიმიკატების ზედმეტ გამოყენებას. ამისათვის ჩვენ ვირჩევთ ბუნებრივ ნედლეულს კოდი აგროში. ჩვენ გვაქვს მცენარის კვების განსაკუთრებული ხედვა და მისი გამოყენება სოფლის მეურნეობაში. გვაქვს საკუთარი პატენტები და რევოლუციური ტექნიკური პროცესები ამ სექტორში. ამის მაგალითია ამეკის 100%-ით ბიოდეგრადირებადი მოლეკულა, რომელიც ზრდის ჩვენი პროდუქტების ეფექტურობას, რითაც აუმჯობესებს მცენარის რეაქციას სტრესულ სიტუაციებზე. ჩვენი მუშაობის აღიარება გამყარებულია მრავალი ჯილდოსა და აკრედიტაციის საშუალებით, რათა უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი ყველა პროდუქტის სწორი ფუნქციონირება. კომპანია კოდი აგროს აქვს ტექნიკური კონსულტაციის სერვისი ადგილზე მომხმარებელთათვის, რომელიც დაგეხმარებათ ნებისმიერ დროს პრობლემების გადაჭრაში. კომპანია კოდი აგროს აქვს 10,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე განთავსებული ქარხანა, რომელიც აღჭურვილია უახლესი ტექნოლოგიებით წარმოების სფეროში. კომპანია Born Soap Chemia, კოდი აგროს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. ჩვენი მისამართია ქალაქი თბილისი, აკაკი წერეთლის გამზირი 152.